ოქტომბერი კიბერუსაფრთხოების ცნობიერების ამაღლებისთვეა, რომელსაც ეროვნული ბანკის ინიციატივით წელს პირველად საქართველოს საფინანსო სექტორიც უერთდება და კიბერუსაფრთხოების ცნობიერების ამაღლების კამპანიას იწყებს. წლევანდელი სლოგანია შეიტანე წვლილი იყავი კიბერბრთხილი. გეტყვით, რომ სებმა კიბერუსაფრთხოების თემაზე შექმნილი პოსტერებისა და სლოგანების კონკურსიც კი გამოაცხადა, რა მიზანს ემსახურება სების აქტივობები, რა სურათია ქართულ ბაზარზე კიბერუსაფრთხოების თვალსაზრისით და როგორია რჩევები, რაც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა გავითვალისწინოთ. ამ მიმართულებით, სიახლეებით და რეკომენდაციებით ჩვენი სტუმარია სების კიბერუსაფრთხოების განყოფილების უფროსი ნინო სიმონიშვილი. მოგესალმები ნინო, ძალიან დიდი მადლობა რომ გსტუმრობ კაპიტალში. Პირიქით დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნინო, წელს არის პირველი წელი, როდესაც სები შეუერთდა საერთაშორისო ინიციატივას, ჩვენ ვახსენეთ კონკურსი, მინდა გკითხო, თუ ვინ არიან ჩართული ამ პროცესში, რა მიზანს ემსახურება და ასევე რა შედეგზეა გათვლილი. კი ბატონო, როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს კონკურსი არის კიბერუსაფრთხოების ცნობიერების ამაღლების თვის ინიციატივის ფარგლებში, რომელსაც წელს პირველად შევუერთდით ფინანსური სექტორი და ეს გახლდათ ეროვნული ბანკის ინიციატივა. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია საფინანსო სექტორში ინფორმაციული უსაფრთხოების მიმართ ცნობიერების ამაღლება, სწორედ ეს გახლდათ მიზეზი იმისა, რომ გადავწყვიტეთ, რომ ეს საერთაშორისო ინიციატივა გააგვევრცელებინა საქართველოშიც. რაც შეეხება უშუალოდ კონკურსს, ეს კონკურსი ტარდება საქართველოს ეროვნული ბანკის, საბანკო ასოციაციის და საქართველოში ლიცენზირებული 5 კომერციული ბანკის, ეს გახლავთ საქართველოს ბანკი, TBC ბანკი, ბაზის ბანკი, VTB ბანკი და პაშა ბანკის მხარდაჭერით და ასევე ჩართულობით. კონკურსში მონაწილეობა შეუძლია ნებისმიერ სრულწლოვან მოქალაქეს ან მოქალაქეთა ჯგუფს, მათ უნდა წარადგინონ ნამუშევარი, რომელიც მოქალაქეებს მოუწოდებს სიფრთხილისკენ, როდესაც ისინი აზიარებენ პირად თუ ფინანსურ ინფორმაციას, გამოვლინდება 3 გამარჯვებული, რომელიც მიიღებს პრიზად ფულად ჯილდოს. ბატონო და ცნობიერების ამაღლება არის ამოსავალი წერტილი, ხომ ასეა და სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ შევიტანოთ გარკვეული წვლილი ამ საქმეში, მინდა გთხოვოთ, განგვიმარტოთ რა არის კიბერუსაფრთხოება და რა არის კიბერდანაშაული. სფეროს კომპლექსურობიდან გამომდინარე, ალბათ ძალიან რთული იქნება ერთი კონკრეტული განმარტების მოძებნა, თუმცა ზოგადად რომ ვისაუბროთ, კიბერუსაფრთხოება არის ნებისმიერი ციფრული შეტევისგან, ქსელების, ინფორმაციული სისტემების, ინფორმაციის, პროგრამული უზრუნველყოფის დაცვა. ხოლო კიბერდანაშაულად შეგვიძლია ჩავთვალოთ ნებისმიერი მოქმედება, რომელიც მათზე უნებართვო წვდომას ან მათი მუშაობის შეფერხებას ისახავს მიზნად. კი ბატონო და განსაკუთრებით ყურში მოსახვედრი ამ ბოლო პერიოდში პანდემიის დროს გახდა სწორედ ეს ორი ტერმინი, როდესაც ძალიან გაიზარდა მოხმარება ციფრულ სამყაროში. ხომ ასეა, შესაბამისად ამან გამოიწვია კიბერდანაშაულების რაოდენობის ზრდაც. აი ამ პანდემიურ პერიოდში რა სურათი გვაქვს რომ გითხრათ? ჩვენ ვიცით რომ პანდემიურ პერიოდში ყველანი იძულებულები ვიყავით რომ მაქსიმალურად გადავსულიყავით დისტანციურ სამუშაო რეჟიმზე. შესაბამისად ოფისმა ჩვენი საოფისე შენობიდან გადაინაცვლა სახლში, სადაც ადამიანები არიან ნაკლებად დაცულები, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში ის დაცვის მექანიზმები, ის დაცვის სისტემები, რომლებიც ჩვენ გვაქვს დანერგილი ორგანიზაციაში, მთლიანად არ ვრცელდება სახლში მუშაობის პირობებში და შესაბამისად ეს იციან კარგად კიბერკრიმინალებმა, იციან რომ გაიზარდა ელფოსტის მოხმარება, ონლაინ საკონფერენციო პროგრამების მოხმარება და რა თქმა უნდა მათი სამიზნე სწორედ ეს იყო, გაიზარდა ფიშინგის რაოდენობა, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ ორგანიზაციები საბედნიეროდ დღესდღეობით აქტიურად არიან ჩართულები თავიანთი თანამშრომლების ცნობიერების ამაღლების კუთხით აქტივობებში, საქართველოში ნაკლები, ესე ვთქვათ, დაფიქსირდა ნაკლები შემთხვევა იმ დანაშაულისა, რომელიც შესაძლოა ყოფილიყო მაღალი. და ნინო, როგორი იქნება თქვენი რჩევები, აი საბაზო რჩევები, რომ მოგცეთ რიგით მომხმარებლებს, რა უნდა ვიცოდეთ და რა უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ვიყოთ უფრო მეტად კიბერფრთხილები? ზოგადად სისტემების წინააღმდეგ კიბერკრიმინალები იყენებენ ხოლმე მათ მოწყვლადობებს. შესაბამისად ადამიანების წინააღმდეგაც მათი მოწყვლადობა არის მთავარი იარაღი. ეს მოწყვლადობა კი შეგვიძლია ჩავთვალოთ, შეიძლება იყოს დაბალი ცნობიერება ან პირიქით ცნობის მოყარეობა. მით უმეტეს, როდესაც დღევანდელ დღეს ნებისმიერი ციფრული მოწყობილობა ასოცირდება კიბერრისკთან, განსაკუთრებით როცა ესე აქტიურად მოვიხმართ სოციალურ ქსელებს, ელფოსტას, უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილები, სკეპტიკურები, ნებისმიერი მოულოდნელი ან რეალობისთვის შეუსაბამო შემოთავაზების მიმართ. მაგალითად, სოციალურ ქსელში ძალიან ხშირად გვხვდება ხოლმე რომელიმე ცნობილი კომპანიის სახელით რაღაც გათამაშება, სადაც ჩვენი პირადი მონაცემების
სანაცვლოდ რაღაც დიდ ჯილდოებს გვპირდებიან. არაერთი кейსი გვსმენია ამის შესახებ. სწორედ ამიტომ უნდა ვიცოდეთ, რომ კიბერკრიმინალები ინიღბებიან, იყენებენ ამ დიდი კომპანიების სახელებს, აყალბებენ ვებგვერდებს, ელფოსტის მისამართებს მხოლოდ იმისთვის, რომ ხელში ჩაიგდონ ჩვენი ინფორმაცია. ასევე საგადახდო ოპერაციების დროს თუ ვიყენებთ ბარათს, აუცილებლად გადახდა უნდა მოხდეს ჩვენი თანდასწრებით, არ უნდა გავატანოთ უცხოპის ჩვენი ბარათი იმისათვის, რომ თავიდან ავირიდოთ ჩვენი საბარათე მონაცემების მოპარვა და უნებართვოდ ხელში ჩაგდება. კიდევ ერთი საკითხია ეს გახლავთ პაროლები, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება უნდა მივაქციოთ. აუცილებლად უნდა ავირჩიოთ რთული პაროლები იმისთვის, რომ არ იყოს მარტივი მათი კომპრომეტირება. ასევე სხვადასხვა ანგარიშების შექმნისას უნდა გამოვიყენოთ სხვადასხვა პაროლი, იმიტომ რომ თუ მოხდა ერთი პაროლის კომპრომეტირება, დავიწყოთ სხვა დანარჩენი ანგარიშები. სადაც საქმეს ვიმარტივებთ ხოლმე და ერთ-ერთი პაროლს ვიყენებთ სხვადასხვა რაც იმას ნიშნავს, რომ კომპრომეტირების შემთხვევაში დანარჩენი ანგარიშებიც ძალიან მარტივად შესაძლოა ჩავარდეთ ხელში კიბერთაღლითებს. და ასევე სადაც გვაქვს შესაძლებლობა, რომ გამოვიყენოთ ორმაგი აუტენტიფიკაცია, ანუ პაროლთან ერთად კიდევ ერთი საფეხური დავამატოთ. ხშირ შემთხვევაში ეს არის SMS ვიღებთ კოდის, რომელიც შეიცავს კოდს, ან შეიძლება ეს იყოს აპლიკაცია, რომელიც აგენერირებს ამ ერთჯერად კოდს. ეს კიდევ ერთი დამატებითი, ასე ვთქვათ, საფეხურია ჩვენივე უსაფრთხოებისთვის. და მინდა გკითხოთ, აი წლიდან წლამდე როგორ იცვლება ტენდენცია ჩვენს ქვეყანაში კიბერუსაფრთხოების თვალსაზრისით, ცნობიერების ამაღლება, რამდენად წინ ვართ წასული? წინა წლებთან შედარებით ნამდვილად მდგომარეობა ბევრად უკეთესია. ამაში წვლილი ვფიქრობ, რომ ამას აქვს ორი მიზეზი. ერთი არის ორგანიზაციები, რომლებიც აქტიურობენ ამ მიმართულებით და მაგალითისთვის შეგვიძლია რომ განვიხილოთ ცებიც, იმიტომ რომ როდესაც ასპარეზზე გამოჩნდება ხოლმე რამე ახალი კიბერთაღლითური სქემა, ჩვენი ნებისმიერი პლატფორმა, რაც ჩვენს ხელთ არის, მისი გამოყენებით ვცდილობთ, რომ ვაცნობოთ მოქალაქეებს და თავიდან ავარიდოთ ეს რისკი. ამას გარდა ის არასასრული გამოცდილება, რომელიც გვესმის ჩვენი მეგობრებისგან, ჩვენი თანამშრომლებისგან, მეზობლებისგან, აი ამ ორმა მიზეზმა განაპირობა, რომ დღესდღეობით კიბერუსაფრთხოების კუთხით ცნობიერება გაზრდილია, თუმცა თუ გავითვალისწინებთ ტექნოლოგიების ზრდის სისწრაფეს, არ არის გასაკვირი, რომ დღესაც ჩამორჩეს ადამიანი აი ამ სიახლეებს და ამ რისკებს, სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ყოველი წლის ოქტომბრის თვე მიუძღვნათ ამ თემას და კიდევ უფრო ავამაღლოთ ჩვენი თანამოქალაქეების ცნობიერება ამ კუთხით. საერთაშორისო მასშტაბით როგორი სურათია? რეალურად ხომ ტექნოლოგიები იქ იზრდება ზუსტადაც ძალიან სწრაფად. იქ რა სურათია ამ მიმართულებით და ჩვენი ქვეყანა რა დონეზე მოდის თანხმედრაში მათთან? ვფიქრობ, რომ დიდი განსხვავება არ არის. იმიტომ რომ ადამიანის ფსიქოლოგია, ადამიანის ცნობის მოყვარეობა ყველგან ერთნაირია და შესაბამისად ისიც რომ სრულად მსოფლიოს მასშტაბით ყოველთვის ოქტომბრის თვე შეერთებულ შტატებში ევროპის რამდენიმე ქვეყანაში ეთმობა კიბერუსაფრთხოების თემას, ესეც იმის ინდიკატორია, რომ მათთანაც რეალურად დგას ეს პრობლემა იმის მიუხედავად, რომ ისინი ამ ინიციატივას ჩვენზე ადრე შეუერთდნენ. კი ბატონო და მთავარ გამოწვევებზეც უნდა ვისაუბროთ კიბერუსაფრთხოების თვალსაზრისით ჩვენს ქვეყანაში, ან რა შეიძლება დასახელდეს ყველაზე მთავარ პრობლემად. ზოგადად დღესდღეობით ვფიქრობ, რომ ყველა ქვეყანა და მათ შორის ყველა ორგანიზაცია თანაბრად დგას კიბერუსაფრთხოების რისკის წინაშე. რა თქმა უნდა, ქვეყანას ამ შემთხვევაში უფრო დიდი პასუხისმგებლობა აქვს, იმიტომ რომ უნდა დაიცვას ქვეყნის ციფრული კრიტიკული ინფრასტრუქტურა და ამისათვის აუცილებელია ჰყავდეს საკმარისი კადრი, რომელიც ჩაერთვება ამ აქტივობებში. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეს არის ახალი სფერო და შესაბამისად გასაკვირიც არ არის, რომ საგანმანათლებლო კუთხითაც გვაკლია პროგრამები, სადაც არის კიბერუსაფრთხოება როგორც ტექნიკური საგანი, თუმცა იქედან გამომდინარე, რომ შრომით ბაზარზე არის ძალიან დიდი დეფიციტი, მოთხოვნა ესეთ სპეციალისტებზე და ასევე თვითონ სფერო გახდა ძალიან პოპულარული, ვფიქრობ, რომ მომავალში საგანმანათლებლო კუთხითაც გვექნება სიახლეები, ვნახავთ უფრო მეტ პროგრამას ამ მიმართულებით, რაც თავისთავად იმ დეფიციტს, რომელიც ახლა გვაქვს შრომით ბაზარზე რეალურად ქვეყანაში შეამცირებს. რაღაც კომპლექსური მიდგომა თუ არსებობს ქვეყანაში ამ მიმართულებით, ალბათ განათლების სექტორი არის ჩართული, ხომ ეს? განათლების სექტორიც აქტიურად ბოლო წლების განმავლობაში განსაკუთრებით აქტიურად ცდილობს ამ მიმართულებით ჩასვას თუნდაც თითო საგანი, რომელიც უშუალოდ უსაფრთხოებას დაეთმობა იმ ტექნიკურ საგნებთან ერთად, რომელიც უკვე არის ჩასმული პროგრამაში. თუმცა როგორც ვიცი, სხვადასხვა უნივერსიტეტებს აქვთ მცდელობა, რომ მთლიანად პროგრამა მიეძღვნას კიბერუსაფრთხოების თემას და ის არ იყოს მხოლოდ ერთი საგანი.
საინტერესოა თუ გაქვთ ინფორმაცია თვითონ ახალგაზრდებში თუ არის ინტერესი, გასაგებია რომ მათ შეიძლება არ აქვთ საშუალება რომ ადგილობრივად მიიღონ ეს განათლება ბაკალავრის დონეზე თუნდაც მაგალითად, მაგრამ ინტერესი თუ ფიქსირდება? ინტერესი ჩემი პირადი გამოცდილებით ვხედავ, რომ ნამდვილად არის. თუმცა კიდევ ერთხელ უნდა მიუბრუნდეთ იმ თემას, რომ ნოლიდან დაწყება მხოლოდ ინტერესით ძალიან რთულია, მით უმეტეს ახალგაზრდებისთვის, მათ სჭირდებათ რაღაცა საბაზისო ცოდნა იმისთვის, რომ შემდგომ ფეხი მოიკიდონ ამ სფეროში. თუმცა ბევრი ადამიანი ვიცი, ვინც ცდილობს, რომ ონლაინ გაკვეთილებით, თავისი რაღაც პრაქტიკით ნელ-ნელა დაეწაფოს ცოდნას და ამ მიმართულებით მოიკიდოს ფეხი. კი ბატონო და ახლა დავუბრუნდეთ სებს და სების კიბერუსაფრთხოების პოლიტიკას. საინტერესოა რა აღონისლებები არის უკვე განხორციელებული ამ მიმართულებით და ასევე ოქტომბერი რადგან მიმართულად კიბერუსაფრთხოების თვედ გაქვთ გამოცხადებული, რას გეკმავთ? როგორც უკვე აღვნიშნე, აქამდე ცები აქტიურად აცნობებდა ხოლმე ჩვენს თანამოქალაქეებს იმის შესახებ, თუ კი რაიმე საფრთხეს აღმოვაჩენდით. ასევე გაზაფხულზე ჩატარდა ორი კონკურსი, ერთი იყო პრინტ კონკურსი, მეორე სტატიების კონკურსი, რომელიც ეხებოდა სოციალურ ინჟინერიას და ფიშინგს, რაც თავისთავად კიბერუსაფრთხოების ერთ-ერთი კომპონენტია. სწორედ მაშინ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ კიბერუსაფრთხოების თვე, ანუ ოქტომბერი ინიციატივა დაგვეძრა. ამ თვის განმავლობაში კი აქტიურად გაგიზიარებთ სხვადასხვა ვიდეო გაკვეთილებს, სადაც გავაცოცხლებთ რეალურ, ესე ვთქვათ, თაღლითურ სცენარებს, რომელიც ჩვენს თანამოქალაქეებს უკვე გადახდათ თავს. გაგიზიარებთ სხვადასხვა საგანმანათლებლო და სახალისო ტესტებს იმისათვის, რომ მივხვდეთ თქვენი კიბერცნობიერების დონე რომელ საფეხურზეა. ასევე ჩატარდება სხვადასხვა სახის ვებინარები, რომელიც ისახავს მიზნად არა მხოლოდ ცნობიერების არამაღლებას, არამედ სწორედ იმ ახალგაზრდებთან საუბარს კიბერუსაფრთხოებაზე, როგორც პროფესიაზე, იმისათვის, რომ რაც შეიძლება მეტი ინტერესი ანუ პოტენციურ კიბერუსაფრთხოების სპეციალისტებთან, ხო? კი ბატონო. მშვენიერი, ანუ თვალყური უნდა ვადევნოთ ძალიან ყურადღებით თქვენს ვებგვერდს, ხო მასია? ვებგვერდს და სოციალურ მედიას. მაგალითების საფუძველზე ძალიან მარტივია ხოლმე, თუნდაც ისეთ რთულ სფეროში გარკვევა, როგორც კიბერუსაფრთხოება და ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ შესაძლებლობისთვის. დაგემშვიდობებით და რა თქმა უნდა გისურვებთ წარმატებას. ჩვენი სტუმარი იყო საქართველოს ეროვნული ბანკის კიბერუსაფრთხოების განყოფილების უფროსი ნინო სიმონიშვილი. ვსაუბრობდით კიბერუსაფრთხოების მნიშვნელობასა და პასუხისმგებლობაზე, იმაზე, რომ უნდა ვიყოთ მეტად კიბერფრთხილები.